დიდი ბრიტანეთის ევროპული სამეზობლოსა და ამერიკის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის საქართველოსია ვენდი მორტონმა პირველი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართა. დაგეგმილია შეხვედრები საქართველოს პრემიერთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან. მორტონი ასევე ეწევა საოკუპაციო ხასის დაესწრება განათლების და მეცნიერების სამინისტროს, ასევე ბრიტანეთის საბჭოს შორის თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმის გაფორმებას. შესანიშნავია, რომ დღეს თბილისში ჩემი პირველი ვიზიტია. ჩვენი ქვეყნები ახლო მოკავშირეები არიან და მოხარული ვარ, რომ ჩვენი ურთიერთობა უფრო და უფრო ძლიერდება, დაწერა მორტონმა ტვიტერზე.